ბატონებო და ქალ ბატონებო, 4 შაბათი დღე გახლავთ დღეს, დღეს 4 შაბათია და ჩვენი ძმა, ფანტასტიკური კაცი, არაჩვეულებრივი პიროვნება და მე აი ესე დავწერე ზუსტად, ძლიერი ხმა, ძლიერი ადამიანი, ძლიერი პიროვნება და ფანტასტიკური მომღერალი, ბატონებო და ქალ ბატონებო, თქვენს წინაშია ტატო გოდერძიშვილი. როგორ ახარ ძმაო? მოგესალმები, ჩემო ლაშა, მივესალმები. სრულიად რადიო არ დაიდარდოს. მივესალმები ჩემს გიორგი მშვენიერაძეს, ჩემს ძმას და ყველა იმ სმენელს, რომელიც ახლა გვისმენს და ყოველთვის გვისმენს, რა თქმა უნდა, ასე ვიტყვი. ნამდვილად. სრულიად ექსტრემალურ სიტუაციაში მოხვედი ახლა შენ, ვიცი რომ შორი გზიდან ჩამოხვედი, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის რომ ჩვენთან ახარ. აი ესე დაიწყო ალბათ შენი დილა. კეიფი დროსტარებით და გადაღებით, მაგრამ ყველაფერი, აი ყველაფერი რომელი წლიდან დაიწყო და თუ როდის გამოჩნდი შენ ასპარეზზე, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი პირველი ადგილი გაქვს, ძალიან ბევრი გრან-პრი გაქვს, ამ თემაზე ვისაუბრეთ. აუ ზოგადად უბრალოდ მითხარი ტრამპლინი საიდან იყო? 4 წელსა გახდი ჩემო ლაშა, დაახლოებით ეს იყო 1993 წელი, მინდა გითხრათ, და ჩემი ლაპარაკი და სიმღერა ედროულად დაიწყო. და 94 წელს მქონდა უკვე ბედნიერება, რომ რობერტ ბაზიმაშვილი ის ანსამბლ ახჩი მიმღერა ბატონ ლევან ლაზარაშვილთან ერთად. ყველაზე პატარა წევრი ვიყავი, რა თქმა უნდა, ბევრი რამე არ მახსოვს, მაგრამ რასაც მიყვებია ხალისობ ხოლმე, იმიტომ რომ ნამდვილად საოცარი ისტორიები იყო თორმე ჩემს ირგვლივ. მაგალითად ერთ-ერთი ისტორია ესეთი. ერთ-ერთი კონცერტის დროს ფილარმონიაში, ვინაიდან და რადგანაც ყველაზე პატარა ვიყავი და რა თქმა უნდა ტვინიც ნაკლებად მომეკითხებოდა შეფთან შედარებით. ჭკუა, ასე რომ თქვათ. მოკლედ ტუალეტი მომინდა, არც მეტი, არც ნაკლები. Ну, რა თქმა უნდა, იქვე იყო კულისები, იქვე იყო ფარდები და ამ ფარდებზე ჩემოკარგო და შემდეგ ამ ყველაფერთან ერთად ბატონი თემურ ციგლაურის იყიდება საქართველოს პროცესის დროს. ჩამოკიდებული იყო დიდი ესეთი სხვილი თოკი, ამ თოკზე დავეკიდე და გავხანდი პირდაპირ უკანა მხარეს და გამოვხანდი ასე მაიმუნი ვიტავდიოთ. თემურის თუ ახსენებ მაგ ამბავს. თუ ახსენებ, მაგრამ სამწუხაროდ არ ახსოვს თემურის, მაგრამ მართლა ის არა პაპა რა სამბობ არ იქნებოდა მასზე გეტყვი. სხვათაშორის მაგ დროისთვის როცა მე ვიყავი უკვე 4 წლის, უბრალოდ 5 წლის როცა ვიყავი 1994-ში, უკვე ვიყავი ორი საერთაშორისო ფესტივალის ლაურეატი და ორი ოქროს მედლის მფლობელი. და ეს ორივე ოქროს მედალი მე კიდე მებნია გულზე. ალეკო, ჩემი ალეკო, მაგას ვენაცვალე, ლამაზესი და უძლიერესი მუსიკოსია. რა თქმა უნდა, ჩილოში მღერო და ბერძენიშვილი. ბერძენიშვილი, საოცარი. ალეკო მღერო და მაშინ თუ არავწდები იყო ესეთი ანსამბლი ჩიორა. ჯანოს ნულ ქალაქში მიფრინავ და ეს ალეკო გამოვიდა კულისებში და დაინახა ეს ჩემი ოქროსვათ ელვარე მედლები და მითხრა: აგერ მაჩუქესო პატარა მანქანაო და თუ გამიცვლიო. მე ვთქარი რაზია ლაპარაკი, მე მანქანა მენატრებოდა და გავუცვალე ამ ოქროს მედალს. ოქროს მედალს. რომ მივედი სახში და ჩემი მეუნება სად არის შილო მედლი და აგერ მანქანა მოვიტანე მეთქი. აი ესეთი ისტორია მქონდა, ისტორიები. მას შემდეგ ალბათ ანუ ფაქტიურად იმდენად ლამაზად მოგიხსენია დედამ ალბათ რომ რუსის ბარაბას არ მოხვედრიო. აი ნამდვილად ეგრე იყო. ჩემო ტატო, ჩვენ ბედნიერები ვართ რომ შენი სიმღერები აი ესე მოწოდების სიმაღლეზე ტრიალებს ჩვენთან და ჩვენთან არის და ჩვენთან აი ესე გულით და სულით ღაღადებს შენ. დიდი სიამოვნებით, დიდი სიყვარული და ავანოსები, იმიტომ რომ ეს სიმღერა ჯერ მოდი აქედან დავიწყოთ რომ არ ჩაწერილა სრულყოფილად, მაგრამ რაღაცნაირად გადავწყვიტე დღეს რომ ეს სიმღერა შემომეთავაზებინა თქვენთვის, ჩვენი არაჩვეულებრივი მსმენელისთვის და აი ეს სიმღერა რა თქმა უნდა გახლავთ ჩვენი უძვირფასესი და უნიჭიერი კომპოზიტორი ბატონი ნუგზართოშიშვილის, ლექსი გახლავთ ასევე ჩემი გარებიძაშვილის ნიკოლოს გოდერძიშვილის და ამ სიმღერაზე უფრო სწორად ზოგადად შინდის მიერებზე შეიქმნა სულწოდა ხმის წინ ფილმი, რომელიც თავისი მასშტაბებით ედმონდ მინაშვილმა ნამდვილად და რატომღაც ისე მოხდა რომ ეს სიმღერა მიებმება აუცილებლად ამ ფილმს და დიდი სიყვარული და დიდი იმედებით მინდა რომ დავაანონსო ეს ამ სიმღერის მომავალი და ასევე მიუძღვნა ჩვენს გმირებს, რომლებიც ჩვენი სამშობლოსთვის, ჩვენი მომავლისთვის შეეწირნენ. მერთმან ათელში ამყოფოთ და სასופეული დაუმკვიდროთ. ყველაზე მთავარი ტატო ემზადები ფაქტიურად 13 ივნისის საქველმოქმედო კონცერტისთვის. ნამდვილად ჩემო
ლაშა და დიდი სიამოვნები დავანუსებ ამ სიახლესაც. რამე თუ 13 ივნისი ყველა ქართველის ტკივილია, თითოეული ჩვენთაგანის ტკივილია და მინდა რომ ამ დღეს და სხვადასხვის ეს დღე გახლავთ კიდევ ჩვენი თავით გარეჯელის დღესასწაული, მისი ხსენების დღესასწაული და პლუს მაგას კიდევ 13 ივნისის ტრაგედიის დღე. მინდა აქვე აღნიშნო და დიდი წუხარება გამოთქვა კიდევ ერთხელ იმ დაღუპული ახალგაზრდების სულების წინაშე, მეტყვა დაანათო და ნათელში ამყოფოთ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ახალგაზრდობა არ დაივიწყოს მათი სახელით. ნამდვილად, ნამდვილად შემოძმაო და საქველმოქმედო საღამო გველოდება 13 ივნისს. ვეხმარებით ძალიან კარგ ადამიანს, ფანტასტიურ ადამიანს, პოზიტიურად ვეხმარებით და მთელი დიდი ვარსკვლავ ცვენა, ვინ მონაწილეობს კონცერტში. დიდი სიამოვნებით, ჩემი მეგობრები, თვითოული თქვენთაგანი და აქვე მინდა განაცხადო და ყველას გამოგიცხადო ძალიან დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის, ამ სიკეთისთვის, რომელიც ბუნებაში არის კარგება და აუცილებლად უფალი 1000-ად დაგიბრუნებს თვითოულ თქვენთანაც. იმიტომ რომ მეც მიკეთებია სიკეთე ჩემი ცხოვრების განმავლობაში და ძალიან ბევრჯერ დამხვედრია ეს სიკეთე 1000-ად ხოლმე სხვაგან, სხვა სიტუაციაში. ნამდვილად. სოფობედია, ნოდიკო ტატიშვილი, დათუნა მგელაძე, ელენე ფოჩხუა, ზურა მანაგაძე, ლაშა ლამიშვილი, სალომე ბაკურაძე, ზურა ხაჩიძე, გიორგი წიკლაური, თემურ წიკლაური, კახა ჭომბურიძე, მერა ბარდოსანიძე, ჩემა მზე, ჩვენი გილიგა, კაკი ბოლქვაძე, გია ნიკოლ შოუ, ნუგზა კვაშარი, ზურა კობეშავიძე, ბესო კალანდაძე, ერთი ჩვენი ძალიან ახობელი ადამიანი გივი ფიჩხნარიშვილი, რომელიც სხვათაშორის გახლავთ ხალხურების მომღერალი. ეს ადამიანი გახლავთ, შეუძლოთ როგორ ფეხების პრობლემა აქვს და აი ესე უნდა გამოიყვანო და ესე უნდა ვამღერო. ეს ადამიანი ძალიან მაგარი კაცია და მაგიტომ ნათია ქოროღლიშვილი და ციული მჭედლიძე. შეიძლება ამასობაში კიდევ ბევრის დაგვემატოს და რა ვიცი, იმათ კიდევ შემდეგ აუცილებლად მოუხდით ძალზე დიდ მადლობას კონცერტის შემდეგ, რა თქმა უნდა, ბოლოს კიდევ წავა კონცერტი მასში. გაიხარეთ ჩემო ტატო და დღევანდელი დღის ესეთი კოდა შეიძლება ითქვას, რომელიც აგერ ჩვენთან საპრემიეროდ გამზადებული ცხელ-ცხელი სიმღერა, ნუგზა რერგემლიძის ხელთქმნილის სიმღერა, ხო? მე კიდევ ერთი ისტორია გამახსენდა, მოდი ცოტას გადავხვრე, ხა უცბად მოყვები რა. მოკლედ მე და ჩემი და ვიყავით პატარები. ეს ბავშვობის პატარა კურიოზი გამახსენდა და დედაჩემმა აიღო 2 თუ 3 თვის ერთიანად რაღაც უფრო ვიდიმაში ხელფასი რა. პაჭკაში იყო რა, ხო ის მაშინელი 11-ით იყო, ხო და კუპონები არა, მანეთები იყო მაშინ და შეინახა ძველი ტელევიზორის უკან ყუთის ქვეშ. იმიტომ რომ ძალიან ცელქი ვიყავი, ყველგან ყველაფერს პოულობდი და იფიქრა რომ აქ აღარ მიაგნებელი. მოკლედ დედაჩემი მოდის ერთხელა ცეთშვენიერ დღეს სკოლიდან და რას ხედავს? მე და ჩემ დას ლენინის თავები გამოვაჭერით ამ ფულს და დავიკიდეთ, იმიტომ რომ ძალიან გვინდოდა რომ 9 მაისს რო უყურებდით ჩვენს პაპებს, მედლები გქონოთ. ლენინს უყარდა ბავშვები. ფეხებზე ეგიდათ ხო? გაჩერდი. ხო, ხო და ესე იგი მაშინაც ალბათ ფრაზა შეგვიძლია ვიგრძნო რომ იმდენი მომხდა რუსის ბარაბას. ნამდვილად ესე იყო. კიდე кайრო მაშინ ხდებოდა ესეთი რამ, რომ ეს დაჭრილი 25 მანეთიანები, 10 მანეთიანები, მიატრიალ 50 მანეთიანები, სხვათაშორის ცოტა იყო 50 მანეთიანები, სულ 6 ლენინი გამოვიდა იქიდან. ხო და ეს დაჭრილი ფულები მიატრიალეს უკან და ბანკმა მიეტრიალა და დაუბრუნათ ახალი ფულები. ახალი ფულები. გაიხარე ჩემო ძმაო. მინდა გელაპარაკოთ ამ სიმღერასთან დაკავშირებით. მინდა გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა ნუგზა რერგემლიძეს, რომლის ავტორიც გახლავთ თვითონ ნუგზარი, როგორც სიმღერის მუსიკის, ასევე ლექსის. არანჟირება ეკუთვნის ჩემს დას, უნიჭიერეს ქალბატონს, ადამიანს, რომელსაც ყოველთვის ვაქებ, ყოველთვის მიხარია, ყოველთვის ვეხუტებ, იმიტომ რომ ის იმსახურებს ამ სიყვარულს ჩემგან. ეს არის ქალბატონი სირაბზიშვილი. ოქროს ქალი. ძალიან დიდი მადლობა თქვენთანაც მოისმენთ როგორი არანჟირება. მინდა გითხრათ, რომ სანამ ნუგზარი ჩაწერდა ამ ვერსიას, რომელი ვერსიაც სხვათაშორის მან გააჟღერა ჩემი ცოლის დაქალებში, მანამდე სანამ ნუგზარი იმღერებდა ამ სიმღერას, დაახლოებით წელიწად ნახევრით ადრე იყო ეს სიმღერა ჩაწერილი. მაგრამ რატომღაც ბოლო ნაწილი არ მომწონდა რა და მოდი მეთქი ჩავასწოროთ, ჩავასწორებ და ამ ჩასწორებაში გავიდა ამდენი ხანი და ნუგზარმა დამასრო და იმღერა თავისივე სიმღერა, ვიდრე მე ამ ჩასწორებაში მოვიდოდი თქვენამდე.
არაუშავს. მთავარია რომ სიმღერის პრემიერა ჩვენთან შედგება. არა მარტო რადიო პრემიერა, არამედ ვიზუალური პრემიერაც ჩვენთან ლაივია და ძალიან ბევრი ადამიანი გწერს შემოტატო. აგერ ტატო ძალიან გვიყვარხა რომ ძლივს ერთი ადამიანი რომელიც პირს არ აღებს ფონოგრამაზეო. აი. ვაი. ნახე შენ. ხედავ შენ? ხო, მაგრამ ნახევარი ტექსტი რომ ვერ გაიგე სამიმღერე ეგ არის. აი, მიტომ მოწერა ეგრე გემრიელად და ჯიგრულათო. გაიგე? აი, არაჩვეულებრივი ფანტასტიკური ხალხი. გამოიგინეთ ადამიანებო, აი ორი კუპლეტი აქ დაწერე. განეჩენი მისამღერი და კუპლეტები აქ იყო და ეს ვეღარ გავხსენი, ვეღარ და დავიბენი, ვეღარ გამეგო რამემღერე ხა აჩხაბაჩხას ხوار ვიმერე. თვალსაც უბაჭუნებ და აი ფიჩი გონა ზედიყო და ვერ. ზედიყო და ვერაფერი ვერ გავაკეთე მაინც კაცო. ბატონებო და ქალბატონებო, ტატო ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მოსვლისთვის. 13-ში გისურვებ წარმატებას შენს და იმ საოცარ ადამიანსაც, ვის სიგულისთვისაც ეს ამბავი ხდება, ქეცვიხრი მის წინაშე. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ლაშა, კიდევ ერთხელ დაავანოსებ და გეტყვით რომ არაჩვეულებრივი კონცერტი იქნება. ზანდით ცოტნე დადიანის 26 ნომერი. ნომრებს აღარ ვამობ, თუ დავაანონსოთ ნომრების ბილეთები თუ იმას დაჭირდება თუ როგორ აქვს. არა, ხო გვაქვს კაცო, იქ სალაროც ხო არის? სალაროც არის, კი ბატონო. კეთილი და პატიოსანი. მაშა ასე, ბატონებო და ქალბატონებო, ტატოს ვემშვიდობებით. აქ კი სიმღერის პრემიერა გვაქვს, ტატო გოდერძიშვილი ამ ღამეს ეს ლამაზე სიმღერა თქვენ